მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ვიღებ აქაუნთის გახილვას. სანამ აქაუნთის გახილვას დავიწყებ, გთხოვთ დამილაიქოთ ვიდეო და გამომიწეროთ. მაშ ასე დავიწყოთ. ეს არის პროფილი. ყველაფერს დაგათვალიერებინებ. გამოიხვდა 4 წელში. და რამდენი და როგორ ავქაჩე. ეს არის წითელი მუმია. ძალიან წისკობაა. ეს მაქვს სამ ლეველზე. ბევრი სეტები მაქვს. ეს მაქვს ჩამხუტები. ეს უძეჭკესი ჩამხუტი. ეს ჩამხუტი და შე ესეთი არაფერი. ეს ჩამხუტი მაქვს და ეს ჩამხუტი. ქუდები ესენი მაქვს, ეს ძალიან ძესკია. იარაღებსაც დაგათვალიერებინებ და იქ სუიტებს. ესე. ახლოდან. ისეთი განსაკუთრებული არაფერი. სათვალეები ეს მაქვს ყველაზე ძესკობა. ეს მაქვს ყველაზე ძესკობა. ესენი. მასკები. ეს არის ყველაზე შტერობა მასკა. რაც კი პაბჯის გამო ეს უძესკესი მასკაა. აი ეს ძესკი მასკაა. ძალიან. მემში გამომართება. EDM-ში გამომადგება ეს ძალიან ძესკი მასკა. EDM-ისთვის აი. ეს უძესკესი ზედა ეს ზედა ეს ზედა კაპიტანის ზედა. ავი ეს ძალიან ძესკი. და ეს. ჩანთები მაქვს უძესკესი, უმაგრესი. ეს ჩანთა. ეს ჩანთა. ეს ჩანთა. ჩემთვის მეტი არის ფარაონის ჩანთა. იას. ეს ჩანთა, ეს ჩანთა, ეს ჩანთა, ეს ჩანთა. და დაშე გიხედავთ რა ჩანთები მაქვს. ძალიან ძესკი ჩანთები. მოდი, ეს დავაყენოთ ის. შარულები მაქვს. აი ეს და ეს არ მაქვს ყველაზე ძესკი შარვალი. დაშე დიდი არაფერი არ მაქვს. ფეხსაცმელები ესენი მაქვს. ეს ყველაზე ძესკი ფეხსაცმელი და ეს იასნად. დაშე რა. იარაღებს ბოლოს დაგათვალიერებინებთ. მანქანები. ესენი მყავს, ეს მაქვს სამ ლეველზე, ეს დოჯი მყავს. ყველის უაზი. ეს სედანებში მყავს ეს ულამაზესი, უმაგრესი პორშე, რომელსაც კილ მესიჯიც აქვს და ყველაფერი შემოსვლაც. ეს დოჯი ეს დავაგდი 10 უსად. ეს მაგ კიდე. აქ მაქვს ეს პორშე უჯესკესი და ეს დოჯი. მოტოციკლეტებში მაქვს ეს ორი. ეს საიდან დავაგდი? კი არ მახსოვს და. ესეც მაქვს. და ექვსი ცალი ეს მაქვს. ბაქში მაქვს ესენი, ეს მყავს ორ ლეველს, თუ არ ვცდები. კი, ორ ლეველს. და ეს მყავს. ამაზე ესენი მყავს გემები, კატერი. ეს ავტობუსები ძალიან დიდხნიანი ვიდეოც არ მინდა რომ გამოვიდეს და უცებ დაგათვალიერებთ. და ეხლა დავაყენოთ მოდი სედანებში. აი ეს დავაყენოთ. აი გადავიდეთ იარაღებს მხოლოდ დაგათვალიერებთ. ემოციებში ეს ემოცია მაქვს. მოდი ჩავუყვებით, თორე ძალიან გავიჭირთ. ეს ემოციები მაქვს ხალხო. არაფერი. აქ მაქვს ეს პარაშუტი და ფარაონის პარაშუტი. ეს კი ორივე და პარაშუტები არ მაინტერესებს. საფრენები მაქვს, ნახე რითი მივმოძრაობ, კუბო მაქვს საფრენი. ეს და ესენი ნახე რამდენი საფრენი მაქვს. მაგრამ ჩემთვის მაინც კუბოა. ნეიდები მაქვს, ესე თითქმის ყველა გასაძლიერებელი. სმოქები ესენი. ესენი ფლეშრაიდერები. ნახე, აბსოლუტურად ყველა გასაძლიერებელი ერთის გარდა. ლობი ეს ორი მაქვს მარტო. მაქვს ნახე რამდენი მაქვს. აქ მაქვს ერთი მატერიალი, ეს 7 ფრაგმენტი, 1225 ქოინი. შემდეგ ის მორთქარი რო გამოვა, უეჭველი უნდა ვითრიო. მე მგონი ფერარი გამოდის და ვითრიო. მაგას ველოდები. დაში აქ მაქვს ეს თმა და ეს თმა. კაროჩე, ეხლა გადავიდეთ იარაღებში. ჯერ იქ X ეს X7 მაქვს ერთ ლეველზე. ეს X7 მაქვს. ეს X7 მაქვს. ერთ ლეველზე და ეს ვაქვს SX-ი სამ ლეველზე. ფარაონის. ეხლა იარაღებში. 59 გასაძლიერებელი იარაღი მაქვს. ეს M4 ქირმესიძე. ახალი M4. ეს AWM ქირმესიძე. ეს M24 სამ ლეველზე. ეს AKM ქირმესიძე. ეს UMP 6 ლეველი და ხარხო ხომ არ შემიფასეთ აკაუნთი 10-დან რამდენი ქულას აიღებს, დაწერეთ კომენტარებში. ეს სკარელი უძესკესი ქირმესიძე. ეს უძესკესი SKS თუ შოტგანი ქირმესიძე. ეს ჰიტ ეფექტზე ხუთ ლეველზე P90. რამე არ გამორჩეს. ეს UMP ქირმესიძე. ეს ორ ლეველზე. ეს უძესკესი ბერილი. ეს ქირმესიძე. ეს 44 ქირმესიძე. ეს უზი ქირმესიძე. ეს ბერილი ქირმესიძე. ეს AWM ქირმესიძე. ეს M4 ექვს ლეველზე. გლაციერი გამოცდული. აი ეს დამავიწყდა მე მგონი. აი ეს M4 მაქვს ქირმესიძე. დაში აქ წოდებებს ორი წამი. წოდებები როგორ აი აგერ განახოთ რა. ეს წოდებები მაქვს. დაში ისეთი არაფერი არ არის. აი მაგრად ხარ ხო აბა გაგოცით. ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ..